თეატრი ორ წელიწადს ურთიერთობაშია თავდაცვის სამინისტროსთან და მე პირადად ია ჯაფარიძე ძალიან გულით მომიხარია ხოლმე აკროდესაც მოვდივარ და მეომრების შვილებს და ამით მათ მეუღლეებს და მათ ოჯახებს რომ უხარებ გულს სულითა და გულით ულოცავ ჩემს საყვარელ მეომრებს და მათ შვილებს და მათ ოჯახებს მრავალ ახალ წელს ბედნიერადად ყველა დაესწრო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თავდაცვის სამინისტროს ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ბავშვებს ზრუნვა ამ ფორმით გამოხატვა. ასევე ყურადღება ჩვენს მიმართ და ჩვენს ვცნობთ ამ ზრუნვას და დაფასებას. ჩემი შვილი პირველად იყო დღეს თავდაცვის სამინისტროში მსგავს ტიპის ღონისძიებაზე და ძალიან კმაყოფილია. ძალიან მნიშვნელოვანია ეს თიფხარდაჭერა უწყებისგან. ძალიან მადლიერი ვარ რომ მოგვიწვიეს დღეს. ბავშვი არის აღფრთოვანებული, ძალიან უხარია მამის სამსახურში სტუმრობა. ძალიან დიდი მადლობა თავდაცვის სამინისტროს დღევანდელი დღისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხდება სამხედროების და მათი შვილების, მათი ოჯახების წახალისება. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თავდაცვის სამინისტროს და წინასწარ ჩობა ახალწელს. ამ ტექსტს და რა ვიცი მშვიდობას და ბედნიერებას უსურვებ როგორც თითოეულ წარმომადგენელ სამოწყების ასევე სრულიად საქართველოს. სპექტაკლი იყო ძალიან ჯადოსნური და ძალიან მხიარული, ბევრი ვიცნეთ. მე და ჩემი კლასელი ვიყავით აქ ერთად და ძალიან გავართეთ და ძალიან ამაყივარ ჩემი მამიკოთი რომ აქ მუშაობს. მე აქ ახალწლის გაწყობისთვის მოვედი და ასე ეს სპეციალურად ჩავიცი რომ ეს ლამაზად ვიყო და კიდე ძალიან მომეწონა სპექტაკლი. და ვალდებით ბაბუს რომ საჩუ გაიწეს. მე მამიკოს სამსახურში პირველად ვიყავი და უყურე სპექტაკლს, ძალიან მომეწონა. თოვლის ბაბუებმა საჩუქრები მომცეს. მამაჩემის მეგობრებიც გავიცანე და მათი შვილებიც.